უჭდება მანქანა რა თქმა უნდა. 24 საათი შემცვლელი რო არ ეყოლება მანქანას თავისთავად უჭირს. ეს არის პრობლემა რო ხშირად გავალთ გამოძახებაზე უჭდება მანქანა და თავისთავად რაღაც გაგზენებას იწყოს. კი, კი, მოსახლეობაშიც ჩვენს თავისთავად ნერვიულობთ, გზიანდებით. დასუფთავება თქვენ კი წევს მანქანების. ძოლები ასუფთავებენ. კი. გადაბარების დროს დილით ასუფთავებენ და გადააბარებენ ესე შემდეგ წელს. ძირითადად მაინც მძღოლები აკეთებენ. სიძველეს გამო ახლა გზებიც რამგომარეობაში გვაქვს და მანქანა დაზიანდება ვაკეთებ. თქვენ გიწევთ მანქანების შეკეთება? ნაწილობრივ ჩვენ გვიყავს და ნაწილობრივ როცა დასა ჩვენ ვერ ვაკეთებთ ხელოსან აკეთებთ თავისთავად. ხედავთ მანქანებს რომ ახანა ყველა პროფესიონალი მძღოლია და ხედავთ მანქანას რომ როცა წავა რეისი გზაში რო არ დარჩა. 2005 წლის 26 მაისს როცა უკვე ნაციონალური პროგრამა შედგა და ამ მოქმედა მის შემდეგ წარმატებულად განხორციელდება და მუშაობს და ძალიან ბევრი სიცოცხლე გადაგვრჩენია რეალურად ადამიანის სიცოცხლის წუთი წვეც რა და ეს წუთის ფასი ნამდვილად ყველამ ძალიან კარგად ვიცოდით, მაგრამ არ ქონდა საშუალება საიმისო, რომ ეს ფაქტი გაუკეთებია, ამიტომ რა არ ყავდა. არ ქონდა ინფრასტრუქტურა, არ იყო მანქანები და შემდეგ და შემდეგ. ეს მანქანები რაც მივიღეთ ახალიყო, იქიდან მოყოლებული უკვე დაძველდა ფაქტორად რამდენი წელი გავიდა, ხო და მანქანები არ გამორთულა. წარმოიდგინეთ 24 საათიან რეჟიმში, ზამთარში და ზაფხულში 5 მანქანა ყავს. და აქეთ რამდენი მუშაობს, აი რომ მართლა როქია რომ მუშაობს. ეხლა იცით რა, მე ვიტყოდი რომ მუშაობს ყველა ამ ეტაპზე, მაგრამ ხარვეზებით. მე არ ამყავს არეზერვო მანქანა, ეს ძალიან დიდ დისკომფორტს მიქმნის, იმიტომ რომ იცით რა, როცა მანქანა რემონტში დგება, ფაქტიურად ბრიგადას უჭირს უკვე რა, იმიტომ რომ მანქანის გარშე ბრიგადა ვერ გავა, ხო? საერთოდ მანქანის არ ქონიეს გამო იქნება ეს პრობლემა, რასაც ქვია, იმიტომ რომ მე არ ვიცი ხო მანქანა შეიძლება გაუშვათ აქედან და მზად იყოს, მაგრამ რაღაც მომშა ასეთი ხშირია შემთხვევები, რომ სამართლე შეიძლება ვერ მივიდეს და შემდეგ და შემდეგ. მაგალითად მოხდა ესეთი ან სიზღდენა რაღაც ან ამოტყოფა რაღაც. ამ დროს ვინ ხდება სანიტარი, ვინც შეიძლება გამოასუფთავოს ეს მაგრამ თვითონ მძღოლებს უწევს ეს. და ხებას ამდენია თუ შეიძლება. მძღოლების ხალხს არის 212 ლარი ხელზე. ანუ ფაქტობრივად ისინი არიან მძღოლებით, რემონტიორებით, დამსუფთავებლებით.